ანის პროექტი რადრო ზილია 17 სექტემბრიდან ოქროს სეზონი რადიო იმაზე რადრო ზილია რადიო იმედის დროით საქართველოში 17 საათი და 17 წუთია ქალბატონებო და ბატონებო თხოვთ მიესალმეთ გია ჯაჯანიძე რადიო იმედზე გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. მე გია ჯაჯანიძე ვარ, დღეს პარასკევია და გადაცემა 17-17. სიხარული, სიყვარული, ბედნიერება, ჯამრთელობა, ყველაფერი თქვენ. და დღევანდელი დღე, ნუ უკვე ნელ-ნელა ღამდება, მაგრამ კიდევ დიდი დროა იმისთვის, რომ რაღაც იშოვოთ, ვიღაცას შეხვდეთ და ასე შემდეგ. მოკლედ, მე ვარ დღეს ორმაგად ბედნიერი, იმიტომ რომ ყავს საოცარი სტუმარი, სტუმარზე ცოტა მოგვიანებით, იმიტომ რომ რაღაც ბევრს რო ლაპარაკობ ხოლმე სტუმარზე მომწონს, იმიტომ რომ თქვენ მინდა სიურპრიზი მოგიწყოთ და ამიტომ ცოტა გრძლად ვიტყვი ამ ადამიანის შესახებ. კეთილი, ჭკვიანი, ნიჭიერი, ერთგული, საოცარი ადამიანი. და მკარნახობს თან, მკარნახობს, მაგრამ იმას ჯერ არ ვიტყვი, რასაც მკარნახობს. ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ ხო, Facebook მაყურებელი უკვე ხედავს ისეთ დღეშია, მაგრამ რადიო მსმენელი ვერ ხედავს შემო ძვირფასო. აი იმ პერიოდში წავიდა საქართველოდან, როცა მისი კარიერა ყვაოდა. ანუ იყო პოპულარული, ზეპოპულარული, ყველა რო იცნობდა კუჩაში, ყველგან ქვაც კი იცნობდა. სახელი და გვარი ხო, ნუ იტყოდი მარტო სახელს, აი ეხლა რო იტყვიან ხოლმე რომ მადონა და ვიცით ვინ არის, იტყოდნენ ამ სახელს და უკვე იცოდნენ ვინ იყო ეს ადამიანი. მოკლედ, რაღა ბევრი გავაგრძელო, ჩემი უსაყვარლესი ადამიანი, რომელიც 14 წელია წავიდა ამერიკაში, ეხლა ერთი კვირით ჩამოვიდა სტუმრად, გადაღებები ქონდა, ხვალ ისე მიდის, მაგრამ ჩემი თქვენი სიყვარულის გამო ის დღეს ჩემთან სტუმრად მოვიდა და ცუცა კაპანაძე, ცუცა კაპანაძე. აი ეხლა დაიწე. ტაში პატარა ძერეცოც. ტაში პატარა ძერეცოც. ცუცა, მოგიგე. შეძლო უნდა მოსალმე. სიცი, იცოდე, არ იცინო. ჩვენ არ უნდა ვიცინოთ. კარგი, აბა რა ვქნა ეხლა? მომისმინე ცუცა. წარდგენა როგორ მოგეწონა ჯერ ის მითხარი. აი, ფანტასტიური იყო და ერთი დაგავიწყდა მარტო კარნახობ, მაგრამ არ ვიტყვი ახლა მა პერიოდზე. თქვი. და სექსუალური. ვაიმე, ეს ბოლოს უნდა მეთქვა. ცუცა, ბოლოში უნდა მეთქვა. როგორი კმაყოფილი ვიყავ? როგორი კმაყოფილი ვიყავი შენით? ბოლოში უნდა მე. ბოლოში, ხო, ა? კიდე მოიფიქრეთ რაღაც. კარგი. სექსუალური ცუცა კაპანაძე. მოკლედ. გესმე ჩემო ძვირფასო? ჩემო საყვარელო ადამიანო, ვიცი რომ კონფიდენციალურია და არ შეიძლება ჯერ გაამხილო ის, რატომ იყავი ჩამოსული, თუმცა ვიტყვით რომ გადაღებაზე იყავი, კარგ როლს თამაშობ, კარგ რეჟისორებთან, კარგ მსახიობებთან. შენ როგორ ხარ? მე ეხლა ვარ არაჩვეულებრივად და პირველ რიგში მინდა რომ უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისათვის, იმიტომ რომ ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, რომ შევხვდე ჩემს საყვარელ მაყურებელს, ჩემს საყვარელ მსმენელს, იმიტომ რომ ამას ვარ მონატრებული. რა თქმა უნდა, ნიუ-იორკში კი არიან ემიგრანტები, რომ მოდიან ჩვენ სპექტაკლებზე, ამას თუ დაგაინტერესებთ, ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. მაგრამ აი, როცა საქართველოს ჩამოდიხარ და ყველაფერი და ყველა რომ გენატრება, ხო? იმიტომ რომ აი,
მე მეგონა რომ ეხლა რომ ჩავა საქართველოში და ქუჩაში გავივლი შეიძლება არავის არ ახსოვდე მეთქი ახლა რა თქმა უნდა ძალიან ბევრი არც ახსოვა რა მაგრამ არც არ არის ეს გასაკვირი მაგრამ აი ჩემ ქუჩაზე რო ავიარე და ჩემი ვაუ ცუცა ჩამოხვედი უიმე ჩამოხვედი მერვე კლასელო ზოგმა ესე სულ მერვე კლასელო სულ მერვე კლასო აი ეს დაშა ცუცა მინდა გარქვა გეხვეწები მითხარი აი ცუცა დამარქვა სხვათშორის ჩვენთან თეატრში იყო მე ჩვენ ვიყავით პასიანსელები ყველანი ტექნიკური უნივერსიტეტის თეატრ სტუდია მოდინახის სახიობები და უცხოჩიც ვდგავდით შერეკილებს ანუ რეზო გაბრიაძის სპექტაკლი არაშოული რომელიც სოფლიო მოიარეთ ამ სპექტაკლით ჩვენ და ამას გავდით და ჩვენთან იყო თეატრში რეჟისორის ასისტენტი ლარისა კევლიშვილი რუსთავის თეატრის მსახიობი ხო და მოვიდა მე ეს ლარისა და მეუბნება მე უყურებდი ფილმს რეკორდი და იქო ცუცა ქვია იმას და უყურებ ახლა ამ ფილმს და ყირიან გამოდი გამოდი ამდენ არ გამოვედი რა თქმა უნდა მე ამას ჩართული ვარ და ბიჭო გამოდი რა და მე უთხარი შეხედე შეხედე ახლა ახლა ცუცა სროლია ძალიან მაგარია მე უთხარი აი ჩავის ქმარს რო ურთხავს ციხლების ო შემართლა ცუცაო რა და კიჭამ ესე ქეჩოში დამავლო ხელი და მიმათ ცუხცუხებდა და ცუცა ცუცა და აი დამერქვა რა იქიდან გამომდინარე პასპორტში რა გიწერია სახელი ციცინო ციცინო ნუ ახლოს არის არის ახლოს არის ციცინო ციცო ხანახ ზოგი ესე მიძახდა ხოლმე და მე რაღაც ცხონებული არაჩვეულებრივი პოეტი ბატონი ბურბან ლებანიძე რო გავიცანე კინოსტუდიაში მუშაობდი მაშინ და რამდენი წლის ხარ? მოდი მე ხო წარმოგიდგენი. არ ვიცი. 59 წლის ვარ. რა მოხდა ახლა? რა წელი ეს არ? ტინეიჯერი ვარ. ხო და მაშინ და რა გქვია? ცოტა მე უთხარი რომ ციცოთქო. ხო და აი ეს მართალია ის ლექსი მე არ მეკუთვნის ბატონობურმან მეთქი ციცო თქვენ მისოს ვაზე დასათხლეში როგორც ხეჭეჭური ვაზე დასათხლეში ციცო ისეთია წაროზე ჭაგიყვას და წყალსა და გლუბს. ხო და მე რა თქვა? არა რატომ არაო ისეთი ლამაზი ცისფერი თვალები გაქვსო რომ ჩათვალე რომ თქვენზია დაწერილიო და რაღაცა ესე აი მათ დამერქვა ცუცა და და შეიძლება ისეთი ისეთ ასაკში ხარ რომ გეთქვა რომ ეხლა რომ მომალებანიძემ ჩემზე დაწერა ეს მეც დაგემოწმებოდი კიო და აი ერთი ამბავი ატყდებოდა ხო მაგრამ იქ აი მაგაზე ისტორია ვისაც მიუწვრა ხო და აი ასე დამირქვა მოკლედ ცუცა და რასო მოდი და რა იყო იცი რომ ეხლაც რო ჩამოდი შევხვდა ერთი კაცი იყო ქურთი ხო და რამდენი ესე იგი სულ ამ 14 წლის განმავლობაში სამჯერ მომიწია საქართველოსში ჩამოსული მესამეთ იყო ეხლა ესა მეოთხეთ ეხლა მეოთხეთ და სულ ჩვენ ხო მეორე არხელები ვიყავით არა პასიანსი მეორე არხზე შეიქმნა და ეს კაცი რამდენი დამინახავდა ხოლმე ადრეც რო ვიყავი ვა მერვე კლასელი, აა ეს მეორე არქივია. ბიჭო, მეუბნები ახლა. არქივი არა ვარ, მე ვთქარი, არქი, არქი და ვერ იძახდა არ, არქი, არქი ვერ დაიმახსო რა, არქივი. ხო და ეხლა არ შემხვდა და მიყურებს, გაჭაღარავებულია რაღაცა და მე გავიცინე გიცანი, გიცანი, ცუცა ხარ მეორე არქივი და მე ვთქარი, აღარ გეუბნები, ეხლა ნამდვილად არქივი ვარ მე. ხო და იცი, აი ამისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ჩემო ძვირფასებო, რომ კიდე ერთხელ ჩამოვედი საქართველოში, მომეც ამის საშუალება, მოვედი თქვენს ეთერში და რაღაცა მინდა რომ მოვეფერო ჩემს მაყურებელს, ჩემს მენელს ძალიან მიყვარხართ და უღრმესი მადლობა იმისთვის რომ დღემდე ჩვენი გადაცემა გახსოვთ. და სხვა შორის ამ გადაცემამ თავისი სათქმელი თქვა თავის დროზე, თუმცა მაშინდელი სათქმელი რაც თქვა, დღესაც იგივე სიტუაცია მიმდინარეობს საქართველოში. თუმცა რა მინდა იცი გითხრა, აი მართლა სერიოზულად გეუბნები რომ იმდენად თვითონ შენ როგორც არტისტი შთამბეჭდავი ხარ, სახასიათო ხარ, ნიჭიერი ხარ, არ მოხდა შენი დავიწყება. მე ახლა ნამდვილად არ ჩამოვთვლი მსახიობებს, რომლებმაც ძალიან სერიოზული როლები ითამაშეს. ეპოქა შექმნეს. შექმნეს ეპოქა და ნუ აი და დავიწყებული, დავიწყებულია. არ ვიტყვი ერთი კაცის სახელ და გვარს, რომელიც არის ძალიან დიდი არტისტი. ძალიან დიდი არტისტია, მეტროში ჩავედი.
და შევედი და ჯაჯანიძე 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 და ეს კაცი დგას და ფიქრობ ღმერთო რა ჯაჯანიძე ბუმბერაზი არტისტი რომელმაც ეპოქა შექმნა ამას თქვენ ვერ ცნობთ მიხვდი რას გეუბნები კი აბსოლუტურად ძალიან საწყენია რომ კინოს აღარ გავს თუმცა ნელ-ნელა იწება თეატრში დაიწყო ხალხმა სიარული და მე მიხარია რომ აი ესეთი მდგომარეობა გვაქვს და აი მე ძალიან მიყვარხარ და მიხარია რომ შენ იქიდან იმ მერვე კლასელოდან დღემდე მოდიხარ და ყველას ახსოვხარ და უყვარხარ რეკლამის დროა ჩვენს ეთერში რეკლამა რო არ იყოს ჩვენც არ ვიქნებოდით შემოწმება. რა თქმა უნდა, თავი ეს არის. რეკლამა. რეკლამა. ბედნიერი ვარ. ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო? არა. ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე დია ჯაჯანიძე რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. რადიო იმედის ეთერშია რეკლამა. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი მთლიანად გადადის კატარაქტის ფემტოწამობრივი ლაზერით მკურნალობაზე. ოფთალმოლოგიური ინდუსტრიის ეს უკანასკნელი მიღწევა უზრუნველყოფს მაქსიმალური მხედველობის მიღებას რამდენიმე საათში. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. ლეგენდარული მარტი კროკობეცე აქცია, სადაც ყველათან ასორია. ჩაერთე ყოველკვირეულ გათამაშებაში, მოიგე 5 ტოიოტა RAV4 და სხვა მრავალი პრიზი. krokobet.com. გაერთე უსასრულოდ. უპრეცედენტო პირობები ფასის ბანკისგან. იპოთეკური სასხლი არში მხოლოდ 9.25%-დან, ეფექტური 10.54%-დან, ვადა 15 წლამდე. ისარგებლეთ საშეკავათო პერიოდით და დაიწყეთ სასხლის გადახდა 3 თვის შემდეგ. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. ყველა სამკვირაზე მეტი ხანგრძლივობით. წონაში კლება, ტემპერატურის მატება, ღამის ოფლიანობა. ეს შეიძლება იყოს ტუბერკულოზი. დაავადების დიაგნოსტიკას და მკურნალობას სახელმწიფო უზრუნველყოფს. გახსოვდეთ, რომ ტუბერკულოზი იკურნება და პლანეტის მილიონობით ადამიანმა ის სრულად დაამარცხა. ყველა ერთად ტუბერკულოზის წინააღმდეგ. გამოფენა წარმოებულია ბელარუსში, კვლავ თბილისშია. 20-23 მარტს საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში წარმოდგენილი იქნება 300-ზე მეტი საუკეთესო ბელარუსული ბრენდი. მანქანათმშენებლობა, ნავთობქიმია, მეცნიერება და ტექნოლოგიები, სამშენებლო მასალები, კვების პროდუქტები, ფარმაცია და სანატორიული მკურნალობა. ექსკლუზიურად გალფკლუბის წევრებისთვის GPI ჰოლდინგისა და გალფის ერთობლივი აქცია. დააგროვება რაზე 500 ქულა და გადაცვალე 7500 ლარის ლიმიტის ავტოდაზღვევაში. ეწვიე ვებგვერდს gpi.gulf.g და დაიზღვიე 2 წუთში. იმოძრავე ჩვენ და გაზღვავთ. ლიდერბეთი წარმოგიდგენთ აქამდე არსებულ ყველა სპორტის აქციას ერთად. აირჩიეთ თქვენთვის სასურველი მოგების შესაძლებლობა. 3+1, 1+1, 3+1 ან ჯექპოტის მოგების შანსი. დადებ სონი ლიდერბეთზე სპორტის ნებისმიერ სახეობაში და გახადე მოგება შენზე მოგებული. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. რას ვაკეთებთ როცა ყელი ბრტყელია? პირველი, ვებძვით კივილს. მეორე, ინფექციის განვითარებას. მესამე, ბრძოლა ბაქტერიებთან, ვირუსებთან და სოკოსთან. ამ სამ ამოცანას მერტ ტაბლეტ დორიტრიცინს ვანდობ. დორიტრიცინი, კურნალობის გერმანული ხარისხი. დორიტრიცინი, რითაც ვკურნალობ ხელს. დორიტრიცინი, ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს. უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენრობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვანებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებს ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაიცანეთ ინსტრუქციას გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. გადმოიტანეთ დეპოზიტი ფინკა ბანკში და მიიღეთ ყველაზე მაღალი საპროცენტო სარგებელი. ვადიანი დეპოზიტი ლარში 12.5%-ამდე, ეფექტური 12.5%-ამდე. ჩვენი 30 წლიანი საერთაშორისო გამოცდილება თქვენი ფინანსური სტაბილურობის გარანტია. ფინკა ბანკი, მეტი სარგებელი თქვენი მიზნებისათვის. დაგვირეკეთ FIP 49 49.
კომპანია მითანა, ლიდერი საქართველოს ხორცპროდუქტების ბაზარზე, გთავაზობთ სიახლეს. ნახევარ ფაბრიკატები, ხინკალი ქალაქური და მთიულური, ბლინები ხორცით, ყველით და კარტოფილით, პელმენები სიმბირული და კლასიკური, აგრეთვე ქათმის ნაგეცები და მინჩებურები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. ჯამრთელი გულის აქცია PSP-ში. ესტუმრეთ PSP-ს და მიიღეთ ყველაზე დიდი ფასდაკლება კარდიოლოგიურ და წნევის მარეგულირებელ მედიკამენტებზე. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. 2-33-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგე twin gigabyte. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. არასრული საათის სპონსორია TTSEPTI. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო? არა. ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17 გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. დაუბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დაუბრუნდით Facebook გვერდით. ჩართულია, გვიყურებენ, კბებიან შენი სილამაზით. ა ცუცა. ჩვენ ძალიან ბევრი უნდა ვიცინოთ, კარგი ისტორიები უნდა უნდა გავიხსენოთ, მაგრამ საერთოდ სანამ ამას გადავიდოდეთ, აუცილებლად 1-2 სენტიმენტალური რაღაც უნდა გკითხო. აჰა. ამას იცი რატო გეკითხები? მე და შენ ერთმანეთს ვგავართ და რაში? შეხვდი, მხიარულობ, არასოდეს სულ აი ჩემსავით ღაწვები მაღლა რატო გაქიცი? სულ გაღიმებული ხარ. ხო, სხვანაირად არ შეიძლება. არ შეიძლება, მაგრამ როდის ახარ ხოლმე სევდიანი? აი ხო არის რაღაცა წამი, წუთი. კი, კი, ნამდვილად არის და სხვათა შორის ძალიან ბევრი ესეთი რაღაცა მქონია საყვარელო რა. მაგრამ არასოდეს არ გაუგია არავის ესა. შენთვის ჩუმად. შენთვის ჩუმად ყოველთვის. ეხა ყველა მე ჩემი მშობლები ძალიან ახალგაზრდები წავიდნენ და სულ მენატრება ხოლმე იმათი საპლავები. აქ ხშირად ვერ ჩამოვდივარ. რამდენჯერ მიტირია მარტო რო ვიყავი სახლში. სუ გამიდა თავის ტკივილით გამიღვიძია. მე ვარ ძალიან ემოციური მე და ძალიან გრძნობიარე. და აი ერთი გადაბრუნებული სიტყვა აი საყვარელი ადამიანისაგან, აი მეგობარია ეს თუ ვიც არ უნდა იყოს, თუნდაც ოჯახის წევრი და რაღაცა აი ისე მткиვა, რომ აი არიცი, ყოველთვის ამას განვიცდი. ან და დავშოთ რაღაცა მოხდა, ან შეკამათება. ეხა როცა ამხელა ეს კომპანიის ხელმძღვანელი ხარ, სტუდიის ხელმძღვანელი ხარ, ხო? ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ან გააჩერდი, ან დაიყვირებ, ან რაღაცა აი ბავშვია იქ ამ შობელს არ მოეწონება ესა, იმიტომ რომ თავზე რო დაგაჯდება სულ და რაღაცა შენიშვნას რომ ისება და როწყის და ნუ აი არიცი ამას მერე თვეობით გამყვება ხოლმე ესა და აი მე რატო ვაწყენინი ამას და 1000 ბოდიშს სუხდი, მაგრამ უყურე ზოგჯერ ისეთი მხდება ხოლმე, რომ ეს ბოდიში თუ გინდა იყო ხე გადაიტავე მუხლები რა. არა, აი ეს არის რა. არ გადის, ხო? არ გადის და მაინც ისე და ისე და რაშვები და ერთი შენიც მეთქი რა და გავიღიმებ ხოლმე და მე მაინც ყოველთვის ღიმილით ხვდები ამას რა. ყოველთვის არა გაკ არა ხარ ადამიანი განწყობაზე, ან რაღაცა გაწუხებს, ან რაღაცა ტკივა, მაგრამ მე ამას ვერასოდეს ვერავინ ვერ ხედავს. მე რო შევდივარ სტუდიაში, სო, ჩემი რაღაცები იქეთ რჩება და იმ კარებში რო შევალ გადავაბიჯებ ზუფს და მე ვარ ყველა ღიმილით, იმიტომ რომ ყველას უნდა ეს და ყოველთვის მეუბნებიან, კაცო, სულ კარგ ხასიათზე როგორ ახარ? რა და გული მეუბნება, ე, რა იციან მაგათმა შენ რა დღეში ხარ ეხლაო? მე ჩემი თავის ტეხავ მაქვს სიყვარული ესა, ისა, რამე, რუმე. ხო, მაგრამ იცი, როცა შენიდან მოელიან, რომ
შენ გამხნევო ისენი ყველაფერი, ხო? ამიტომ შენ უნდა გადადო შენი გვერდზე რა. მე ფაქტიურად არ ცხოვრობ ჩემი ცხოვრებით. ცხოვრობ ყოველთვის სხვისი ცხოვრებით და ეს არის ძალიან ძნელი სხვის ტვირთს რო შენ ტვირთულობ. ეს ემოციების ბრალია და ამიტომ არის. მე ერთი პერიოდი დავაკვირდი, ეს ტელეფონები რო შემოვიდა, მობილურები, როგორ ახარ? კი არ მეკითხებოდნენ, პირდაპირ პრობლემაზე გადადიოდნენ. ან და 1-2 რომ მეტყოდა, როგორ ახარ და მიაბავდა ეგრევე. კარგად ვარ, ცუდად ვარ, მტკივა, რა, არა, არაფერი. ადამიანები ეჩვევიან, მე შენგან მოითხოვენ, რომ შენ უნდა იყოს სულ ბედნიერი და სულ ხალისიანი. შენ უნდა გაამხნევო, შენ უნდა შეუმსუბუქო ყველანაირი ტკივილი. და ამიტომ არა გვაქვს ჩვენ უფლება. ჩვენი უნდა დავივიწყოთ. ისედაც ძალიან პატარა წუთი სოფელი გვაქვს, როდის რა დამემართება და სად დამეცემა, აგური კაცმა არ უწეს და თუ მე შემიძლია რომ ეს გაუკეთო ადამიანს, რატომაც ამას როგორ დავამადლი? ა ვერ ვიტან ადამიანის თვისებას სულს იმას რომ სიკეთის დანახვა რო არ შეუძლიათ ადამიანს. მაგაზე გეტყვი, თითქმის ყველა გადაცემაში ვამბობ, გასწავლი. ხო იცი, სწავლა სიბერემდეო. მე მაგალითად შენზე ბევრად პატარა ვარ, მაგრამ მე გასწავლი. მომისმინე გეტყვი, ეხლა ერთ ძალიან საინტერესო ამბავს. შემოცუცავ. მოკლედ ვეხმარები ამ ხალხს და ვარ ერთ ამბავში და ვაძლევ კონსულტაციებს და ვაყენებ გზაზე და ვარ ერთ ამბავში სამსახურის სწავლა, წასვლა, წამოსვლა, ყველაფერი და ვხედავ რომ ეს ადამიანები ჩემზე კარგად ცხოვრობენ და ჩემზე ბედნიერები არიან და ერთ დღესაც ხდება ცოლქმარი რომელიც, ნუ ჩემი დიდი ღვაწლით ესენი შეუღდნენ, ჩემი ახლობლები იყვნენ, ორი შვილი ყავთ სასწაულად არიან, მოდიან, ნუ ძვირფასად ჩაცმულები მანქანა, ნუ მოკლედ გადასა. მოვედი სახლში, ღამე დამემართა სპაზმი ამ დაუნახაობის გამო. ენერგო ვამპირები არიან ეგენი. და დაუნა, აი, რო ვერ ხედავ ბლაგადარნეს როგორ არის, დამავიწყდა. გამახსენდება. მოკლედ და მადლიერება. ეს მადლიერების გრძნობა რო არ აქვს, და ვიხჩობი. ოღონ აი ესეთი რაღაცა მემართება და უცფად ღმერთი რო არსებობს, მაღალი დიდოს მისმა ძალამ. უცფად თვით გადარჩენის ინსტინქტით თქვი ესეთი რაღაცა. კაცო, ხო მე ვაკეთებდი? ხო არავინ მაძალებდა? გაუშვინ უნდა მინახავს, თუცა. ხო, რა მოდი. მოდი მართლა გეუბნები. იცოდე, 1000-ჯერ მეტად მოგემართება ხელი. არ დაგიმადლა? გაუშვი, ნუ დაგიმადლა, ნუ დაგინახა. არა, ჩემსი არ არის ეს ეს მე მადლიერებას. კი. მადლიერებას უყურებ სხვანაირად. აღარ მაინტერესებს. არ შევცვლილ ვარ. ისევ ვეხმარები, ისევ თან გადავყვები, ოღონდ არ ველოდები მადლიერებას. არა, არც უნდა დაელოდო, არ გავთავისუფლდი. კი, ძალიან დიდი სენია. რომ შენ აი მე მგონი ადამიანი არის მახინჯი, როცა უმადურია. მაგრამ უკვე ესეც დავივიწყე. რატო? იმიტომ რომ მე არ ვინერვიულო. თუცა, ეხლა მაინტერესებს მე შემაწყვეტინე ხოლმე ლაპარაკი დუარა არის, იცი რამდენს. რა მაინტერესებს, რო ჩამოდიხარ შენ ბიჭებს დახულობ თუ არა? იცი რა, ეხლა სამწუხაროდ ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ აი ძალიან ძალიან დაკავებული ვიყავ, იმიტომ თხე ამაღა მივფრინა უკვე და ვერ მოვახერხე სულ ვიყავი გადაღებაზე. მაგრამ ამის წინ ჩამოსვლაზე რო ვიყავი, 3 წლის წინ, მაშინ ნახე კი ბიჭებს აუცილებლად, აბარა მაგის გარეშე წარმოუდგენელია, ისე მიყვარს.
ისე მენატრებიან და უმუშევრები რო არიან, ისე განვიცდი ყველაფერ ამას, რომ აი ვერ წარმოგიდგენია, როგორ შეიძლება ასეთი ნიჭიერი ბიჭები, როგორც არის კიჭო, კიჭა, ჯინო, ალეკო, ჯაბა, ნუ ბესო, არ გამოიყენო ესენი, იმიტომ რომ ძალიან ისეთი ისენი აქვს, კაცო, გმირები არიან ისეთები, რომ ყოველთვის შეგიძლია გამოიყენო სერიალია თუ რაც არის, აი ძალიან და თუ ახლა ჩვენი გადაცემა მაგალითად აღდგებოდა, თუ ანუ სპასიარსი არ დარქმეოდა, ხო? სხვა რაღაცა ყოფილიყო, იუმორისტული გადაცემა, რომ აი ამ ადამიანებისთვის ხელი მოეკიდა, შეეკრიბა, ესა და რა თქმა უნდა, მე თუ შემაწყობინებდი და საჭირო ვიქნებოდი, მე მაგალითად დღესვე აგერ პირობას ვდებ, რომ ყოველთვის ნებისმიერ დრო შემიძლია ჩამოვიდე, დავტოვო ამერიკა, დავტოვო ჩემი სამსახური, ყველაფერი იქ და ჩამოვიდე, გავაკეთო აქ და ვემსახურო აქ საქართველოში ჩემს ქვეყანას და ჩემს ხალხს. თუმცა მე იქაც ჩვენს ქვეყანას ვემსახურები და ქართველ ბავშვებს ვზრდიბა. შენ არიცი რა წერენ Facebook-ზე, როგორ გეფერებიან, როგორ გესიყვარულებიან, როგორ ტკბილ რაღაცებს წერენ, აი ვერ წარმოიდგენ და ძალიან მიხარია რომ აი ესე მოენატრე ხალხს. დიდი მადლობა, აი მე ალბათ ეხლა ჩვენ გვისმენენ ესენი და ვინც წერთ ამას, ვინც არ წერთ, არ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა, ძალიან მიყვარხართ ჩემო ძვირფასებო. ამ გადაცემა მართლა თავისი სათქმელი თქვა. ყველაზე დიდი სლოგანი იყო მაგისი, პასიანსი უკვდავია და საუკეთესო მკურნალიაო და იცი რა არის, აი დღემდე არის ეს. და დიდი მადლობა რომ გიყვართ, იმიტომ რომ მე ესე ვიტყოდი, იუმორის ჰაი კლასი ყველაზე საუკეთესო საფეხურზე იდგა, თავისი ძალიან დახვეწილი გემოვნებით იყო გაკეთებული ეს გადაცემა და მინდა რომ აი ეს საფეხური შეინარჩუნოს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ დროს წავედით, რომ პიკი იყო ჩვენი გადაცემის, მაგრამ სამწუხაროდ, რა ვიცი, აღარ უნდა არავის რომ აღადგინოს, მაგრამ თუ ვინმე ფულს ჩადებს და ბიზნესის სახითაც გააკეთებს, მერწმუნეთ რომ მომგებიანია ეს გადაცემა და კონკურენცია აუცილებელია. ეხლა არის მარტო ერთი გადაცემა იუმორისტული, მაგრამ ჯანსაღი კონკურენცია ყოველთვის საჭიროა ყველაფერში. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი შოუ. ეს მას მაყურებელი აირჩევს, რა ვის უყუროს და საერთოდ ყველა გადაცემას თავისი მაყურებელი ყავს, კაცო, რა პრობლემაა ეს? მე ვრჩები ერთგული მაყურებელი მაია ასათიანის. მე რა რომ ჩვენ ერთ დროს გავდივართ, არასოდეს არ ამ განცდა იმის რომ დაუშვათ, ჩვენ ვართ კონკურენტები, მაგრამ მე უყურებ მის გადაცემას. რა თქმა უნდა, უნდა იყოს. ხანის მაჯობებს, ხანმე ვაჯობებ. ცხოვრებაც ესეა. და ძალიან მიყვარს ჩემი კოლეგა და ერთად გავიზარდეთ, ჩემზე პატარაა, მაგრამ ნუ ერთად მოვდივართ ტელევიზიიდან, ეს რამდენი ხანს მაესტროში ყო მაიკო და რამდენი წელი ახლა მართლა ერთად მოვდივართ მე ჩვენსა ჩვენები და ნუ რა ვიცი ახლა რო ვნახე კიდე კალიდორში ჩვენი ესენი ძველი მეორე ამხელა ვაიმე რა ბედნიერება მენა მე ძლივს გამოგატარეს ძლივს და როგორ ეს მეორე არღიავდო ვაიმე გენაცვალეთ მეორე ახლებო საიდან მოვდივართ იცი რა კიდე ერთ რამის გეტყვი. მე უკვე პირადი მადლობა მინდა გადაგიხადო პირადად ჩემგან, როცა მე შენ მადლობა გადაგიხადე, იმიტომ რომ ჩემთან გადაცემაში მოხვედი, რადიოში მოხვედი, ნუ სხვა რაკურსის მაყურებელი მალე გნახავს. ეს არის ჩათვალე მაყურებლის და მსმენელის მადლობა. მაგრამ მე მინდა ჩემი პირადი მადლობა გადაგიხადო, იმიტომ რომ მე ამერიკაში მყავს ნათლული. მყავს ნათლული კაჩერი ბოლქვაძე. ხო, ფრანჩესკა კაჩერი, რომელიც ამაყო. იცი როგორ უყარხარ ცუცა, იცი როგორ უყარხარ, როგორ უყარხარ თამარ ბოლქვაძეს, დედამის, ჩემ უახლოეს მეგობარს და რო ჩავდივარ, აი არიცი როგორი მადლობლები არიან და ისე მიხარია და ყველაზე კარგი რა არის, იცი? ხო შემეძლო რო გავიგერო შენ იქ იყავი და ასწავლი, რო ვაიმე დაურეკავთ ამრიკო, მე უთხარი, დაურეკავ ცუცას. არა, არა, რას არ ჭირდება დარეკვაო? ყველა ბავშვი ერთნაირად უყარსო. ანუ მე რო არ დამჭირდა იმის თქმა, რო ცუცა იცი ჩემი
ნათლულია და მიმიხედე და ძალიან მიხარია რომ ესეთი ნიჭიერი გაზარდეთ და ესეთი კარგია და ეხლა რო ჩამო აუცილებლად უნდა მოვიწვიო გადაცემაში და ჩამოდია ზაფხულში. აუ საოცარი. ეხლა დგავენ ახალ მუსიკალს. მე მინდა მაინც ვინც არის ის რადიო მსმენელობა ბერმა არის ის ჩვენ ქართული კულტურის ცენტრი ნიუ-იორკში 23 წელი არსებობს კია. საყვარელ რომელსაც ქვია Dancing Crane Studio, ანუ მოცეკვავე წერო ესე ქვია. და დაარსა ამერიკელმა ვიქტორ სირელსონმა და მისმა ქართველმა მეუღლემ და სადაც არის ხელოვნების ყველა დარგი, არაჩვეულებრივი ბალეტის სტუდია, სამი თეატრია ნიუ-იორკის ქართული თეატრი, სადაც მე ალბათონი ხაცუნა იოსელიანი ბავშთა მუსიკალური თეატრია, სადაც შენ ნათლულია და ეხლა და პაწაწუნების და მუსიკალური სკოლა, კინოს კლასი, ეხლა სატელევიზიო სტუდიაც აღსდგება, სამხატრო სკოლა, ჰიპ-ჰოპის კლასი, ქართულის, სხვათაშორის ერისიონის მოცეკვავეები დარჩენა, იმათ მა გააკეთეს ისა ქორეოგრაფიული ანსამბლი, კიდევ ნუ მანამდე იყო რა თქმა უნდა, მაგრამ ეხლა სხვა პედაგოგები არიან და დგავენ ეს ბავშვები ჩვენი ეზო, ესე ქვია მიუზიკლს. ეს დაწერა ქალბატონმა ლიკა ბახტურიძემ, ვიქტორის მეუღლემ, ეს მიუზიკლი თვითონ და მოქმედება ხდება საქართველოში, იტალიურ ეზოში, როცა ყველა ქვეყნიდან სხვადასხვა ემიგრანტი ბავშვები ჩამოდიან და შეიძლება ახლა ნუ მე გერმანიაში ცხოვრობ, მე იქნებ და ამერიკიდან და აქ მე აი ფრანჩესკა ჩამოდის თავის დეიდასთან და თამაშობს თავის დეიდას. ვაიმე. ნუ აი არიცი რა გმირიყავს და როგორი მსახიობია და სიმღერაზე აღარა მაქვს ლაპარაკი. მარტო ფრანჩესკა კი არა, აი ფანტასტიკური ბავშვები არიან, აი არაჩვეულებრივად მღერიან. ძალიან მინდა რომ ეს ბავშვები ჩამოდია ცალცაკე საქართველოში, მაგრამ წელსაც ჩამოდია საქართველოში. ძალიან მინდა რომ აქ ნახონ სპექტაკლი აქაურმა ბავშვებმა. და დამეგობრდნენ ეს ბავშვები და მე მქონდა ერთი პროექტი უკვე 5 წელი ამას გამიძახირო. რა ვიცი გია, შენ იქნებ შენ მოაბა აქ მაინც თავი. ერთი 10 ბავშვი. აფხაზეთიდან დევნილი. 5 ბავშვი აფხაზეთიდან დევნილი, 5 დავშვათ სამაჩაბლოდან, რომელსაც აი რაღაცა ჩამოიყვანონ, ვინმე რომ დაასპონსოროს ეს ბავშვები და იქ ვაცხოვრებთ ბავშვებთან. და დავათვალიერებინებთ ნიუ-იორკს, ეს ბავშვები დამეგობრდებიან და რაღაცა გაცვლითი პროგრამა. რამდენი რამდენი დღე შეიძლება? ერთი კვირა ალბათ, რა აგია. ერთი კვირა. ან 10 დღე. რა ვიცი, ახლა ბავშვებს როგორ იქ მაგალითად ერთი კვირა აქვთ ხოლმე არ დადაგები. იმიტომ რომ აი, სადაც ცხოვრობენ ის ოჯახი, ახლა რა თქმა უნდა ჩვენ მივაქცევთ კულტურის ცენტრი ყურადღებას, რა ზია ლაპარაკი, მაგრამ ეს ბავშვები რო ოჯახებში რო იცხოვრებენ, ხო? იმ ბავშვებსაც ეყოლებათ აქ მეგობრები. მერე უფრო არიცი შეიძლება რა მოხდება. აი ამ ბავშვების ცხოვრება შეიძლება, იცი? რაღაცა ძალიან მინდა რომ ამ ბავშვებსაც რაღაცა გაუკეთო. ახლა ვისაც მილიონერი мама და დედა ყავს, ხო? ის ბავშვი შეიძლება წავა, ხო? და ეს ბავშვი შეიძლება სტრამვირებულია, ხო? მოდი რაღაცა გაულამაზოთ ცხოვრება. მე ვეცდები, აი ვეცდები. ეს რაღაცა იქნება, აი ძალიან კარგი იქნება რა. ვეცდები, ვეცდები რომ მე ეს გავაკეთო, ძალიან კარგი აზრია. ხო, ნუ ახლა რო ვთქვა რომ აი 15-20 ბავშვი ვერ ავიღებ დაძლელი იქნება უცებასე იმათ, მაგრამ ნუ ნელ-ნელა, ნელ-ნელა. ნუ მე ერთი რაც შემიძლია გავაკეთო, რომ რაღაცა ორგანიზება, მე ვიპოვო თვითონ ორგანიზატორი და რაც შეეხება ის ბავშვები ახლა ზაფხულში რო ჩამოვლენ, ყველანი ეს ემიგრანტი ქართველი ბავშვები უნდა მოვიწვიო სტუდიაში, იმიტომ რომ რო ჩამოვდივარ ხოლმე, ისე მიხარია რომ ესენი ქართულად ლაპარაკობენ, აი არიცი რა ბედნიერი ვარ და აი ეს ტრადიცია სხვათაშორის ერთი რამეა. ისრაელში აქვთ კიდე ძალიან კარგი ტრადიცია და წარმოიდგინეთ ბავშვი მიდიხარ ქართველ ებრაელთა შვილთაშვილი პატარა 2-3 წლის ბავშვი ლაპარაკობს ქართულად. აი ესე და აი ეს არ უნდა დაიკარგოს. ეს არ უნდა დაიკარგოს. სეფიაშვილი ხო გახსოვთ, ახლა როგორ არ გახსოვს კაცო, ილუზიონი რომ იყავდა. ილუზიონი ხო. მაგის შვილიც, შვილიშვილის და შვილთაშვილის ფანტასტიკურად ლაპარაკობს, ახლა რო ვიყავი ამერიკაში, ქვიში ცხოვრობენ ეგენი ძირთადად ქართველი ებრაელები, ქვიში აქვთ დიდი დიასპორა და რომ მივედი მაგასთან სახლში რომ ნახე რაღაც და
Ну, а мне мегона, что метки шули-шулеби არ ლაპარაკობენ. Раз ლაპარაკობო. Бав თვითონ კონდათ სურვილი რომ ესწავლათ ეს ქართული და არ დაევიწყებინათ არანაირი ტრადიცია. Არ მოგიწგენია. Არა, მე ამერიკა მე ძალიან ბევრი რაღაცა მასწავლა. მე ვერასოდეს ვერ დავივიწყებ. მე პირველად 95 წელს ვიყავი პირველად და იქ გავიცანი კაკიაშვილების ოჯახი. ნათელა, მერი და დალი კაკიაშვილები. სამი და. ცუცა. აი ვერ წარმოიდგენ როგორი ხალხი არიან. ისინი ოღონ ძალიან დიდი ხანია წასულები არიან, 22 წელია. წასულია, მოკლედ არ არსებობს მე ჩავიდე და ისინი არ მოვინახულო. არ არსებობს და აი აქედან ქალბატონო ნათელა, ქალბატონო დალი, ქალბატონო მერი მიყარხართ, გიждდებით თქვენზე და მე მიხარია რომ აუცილებლად ნახავენ Facebook-ზე მეგობრებში მყავს და აი ამიტომ მინდა რომ დიდი სიყვარული და მოკითხვა გადმოგცეთ. რეკლამის დროა და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღინლს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხოლოდ მე ვიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე. გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. დროში გამოსტილი პასუხისმგებლობა და საქმით დამკისებული პროფესიონალიზმი. მაქსიმალურად ობიექტური და დაბალანსებული საინფორმაციო ნაკადის უწყვეტი ტალღა. 17 წელი ნდობით და ერთგულებით. 17 წელი თქვენთვის და თქვენთან ერთად. მოიგეთ რომ გაიგე მთავარი. 17 წელი. ეს არის პირველი საინფორმაციო ფორმატის რადიო სადგური საქართველოში. რადიო იმედის საინფორმაციო სამსახური. როგორ გაიარეს ზეზვამ და მზიამ გზა კოცონიდან ბლენდერამდე და ჩოფერამდე. დიდი ქართველების ჭურჭლის ასლები, სუფრები, ხელნაწერები, მენიუები, ქართული გასტრონომიული კულტურა, გუშინ და დღეს. ვინ არიან გასტროტურისტები? თანამედროვე ქართული რესტორნების მენიუ და როგორ არ უნდა გადაყლაპოს გლობალიზაცია ქართული ტრადიციული სუფრა. ყოველ ოთხშაბათს 13 საათზე რადიო იმედის დღის არხის ეთერშია გადაცემა გასტრონომია ესმა კუნჭულიასთან ერთად. გადაცემის სპონსორია ხორცპროდუქტებისა და ნახევარფაბრიკატების მწარმოებელი კომპანია მითანა. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ხუთშაბათს რადიო იმედის დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ხოლო ყოველთვის ბოლო ხუთშაბათს თქვენ შეკითხვებს მზიური მედის ექიმი, ცნობილი პედიატრი თემურ მიქელაძე უპასუხებს. რადიო იმედზე ჯანმრთელობაზე ზრუნვა დილიდან იწყება. ყოველ ხუთშაბათს 11-დან 12 საათამდე ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. ჩვენ და მსოფლიო, როგორ გვესმის და ვიცნობთ გარე სამყაროს. თქვენ ძალიან ხშირად ძალიან ბევრს მოგზაურობთ. იმ თვე თავნე ჩავედით ავტოსტოპით, თელიაზე გადავკეთეთ. და სხვაგან ხარ ყველაფერი უფრო ხდება გულწრა, რაც შეთქმულში ხდება. განათლების უსასრულო აუცილებლობა და ხიბლი. პროფესიული განათლების მნიშვნელობა რამდენად დიდია ქვეყანაში. ძალიან დიდი მოთხოვნაა საერთოდ ბაზიდან IT-ის კურს სამთავრობლებზე. გასამრებლებს, ისე როგორც არავის სხვას, ალბათ სჭირდება მუდმივი უწყვეტი პროფესიული განვითარება. როგორ ვამუშავებთ ნარჩენებს? ყველა ის საკითხი, რომელიც უკავშირდება ნარჩენების მართვას, ხშირ შემთხვევაში სწორედ უკავშირდება ჯანმრთელობის შენარჩუნებას. შაბათს ოლგა ბაბლუანის საავტორო გადაცემა. რა დროს ძილია იმეცე.
სამუშაოდ ღის დასასრულს რადიო იმედზე საღამოს არხი იწყება. საინტერესო ადამიანები, უწრფელი ისტორიები, თამამისაუბრები ცხოვრებაზე, წარსულზე, მომავალზე, ხელოვნებაზე, განათლებაზე, კულტურაზე, ტაბუდადებულ თემებზე და არამარტო. ლიტერატურული აუდიო პაემანი ხმოვან წიგნებთან და რა თქმა უნდა მრავალფეროვანი გემოვნებიანი მუსიკა. 19 საათიდან ღამის 12 საათამდე ადამიანები, ისტორია, მუსიკა, უკვე 17 წელია. ეს არის საღამოს 17 სექტემბრიდან ოქროს სეზონი რადიო იმედზე. სრული საათის სპონსორია დოქტასი და კელებეკის თანამედროვე ავეჯის კოლექციები. დოქტასი და კელებეკი ხარისხისა და დიზაინის იდეალური თანაფარდობა. დავით აღმაშენებლის ხეივანი 11 კილომეტრი 599 09 53 35. სრული საათის სპონსორია დირსი. პატარა ბინების დიდი არჩევანი. დაგვიკავშირდით 2-74-04-04. რეკლამის დრო რადიო იმედზე. Mega Leaderboard-ი Betlive-ზე. პირველი ადგილი გარანტირებული 100,000 ლარი. 4 მარტიდან ითამაშე სლოტები Betlive-ზე. Betlive, გაერთიანდეს გემოზე. შეხვდი გაზაფხულს ახალი ენერგიით, ისრუნე საკუთარ სილამაზეზე, მიიღე საუკეთესო ფასდაკლება ტოპიკრემის, ვიშის, ლაროშის, ისის ფარმას, ბიოდერმას, ავენის, ფიტოს, პიეგავივას, ალდოვანდინის, დიპლონას, ალკმენეს, ნუმისმედის, ინტერაპოთეკის და სხვა სამკურნალო კოსმეტიკის ბრენდებზე ფარმადეპოში. ყველა მარკის ავტომანქანის ამორტიზატორები და რადიატორები 12 თვიანი გარანტიით. ასევე ავტომობილების შეკეთება და მომზადება ტექნიკური დათვალიერებისთვის ეს მოტორსის ყველა ფილიალში. ტელეფონი 2-7-0-0-13-48. მისამართი გახოკიძის 4. ისტფოინთის გვერდით. ეს მოტორსი ხარისხი დეტალებშია. ახალი სპორტი კროკობეთისგან. სწრაფი, თანამედროვე, მომხმარებელზე მორგებული გემბლინგ სივრცე შენი კომფორტისთვის. კროკობეთ.com. გაერთე უსასრულოდ. ისევ რეკლამა გაკის, ხო? კარგი. სანამ რეკლამა დავთავრდება, რაღაცას მოგიყვებით. ამ პერიოდში ძალიან ბევრი ადამიანია გაციებული და ყელის ტკივა. იცოდეთ, ყელის ტკივილის დროს ლივანგინი ძალიან ეფექტური საშუალებაა. სწრაფად ხსნის ტკივილს, სპორს ბაქტერიებს და ვირუსებს, აქრობს ანთებას. მოკლედ, ნამდვილად საუკეთესოა. კარგი, მე ახლა წავედი. ეს რეკლამაც ალბათ მალე დამთავრდება. გემრიელად და სწრაფად დანაყრება გსურთ? აირჩიეთ მითანას ბლინები კარტოფილით. მითანას გაყინული ნახევარფაბრიკატები. ირჩევთ მითანას, ირჩევთ ხარისხს. მიირთვით გემრიელად. 2-33-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. საქართველოში 18 საათია. სრული საათის სპონსორია დირსი. პატარა ბინების დიდი არჩევანი. დაგვიკავშირდით 2-74-04-04. გადაცემა შეიცავს კომერციულ ინფორმაციას. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო? არა, ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე ღია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. დავბრუნდით ძვირფას მაყურებელო, Facebook მაყურებელო, რადიო მსმენელებო და ჩვენთან ცუცა კაპანაძეა, ჩემი მშვენიერი საყვარელი ადამიანი. ცუცამ, ცუცა კაპანაძე, როგორ წარმოთქვავენ ხოლმე შენს სახელს ამერიკულად? ესე ჩვეული ხო? ცუცა. ცუცა. კი. იოლი და იორღა. კი. ცუცა. სხვათაშორის მე არ ვიცი, მე მგონი უნდა იცნობდე. აა ევა კაპანაძე. ოფ,
რა თქმა უნდა, აბარა, ეს არის არაჩვეულებრივი ფოტოგრაფი, არაჩვეულებრივი პატარა თოჯინებს აკეთებს და ძალიან პოპულარულია სხვათა შორის და მომხიბლა, მომხიბლა. Fashion Week-ზე დადის ხშირად, ოღონ ისეცი არა, თაფზე. და ძალიან მე მომხიბლა ამ გოგოს ნამუშევარმა, ძალიან საოცარი, ძალიან ნიჭიერი გოგოა და სულ კარხასიაცია. კაპანაძეები არიან ესე. კაპანაძეები. რა ვინ მოიგონა მგელი შეჭამაო, მაგრამ კი, კი, მგელი შეჭამა, ხა იმიტომ რომ მგელი რატო აიცი მაგას აქვს საოცარი ისტორია. ესე იგი მე-16 საუკუნეში თურმე კაპანაძეები, კაპანი ქვაღორღიდან მოდის თურმე კაპანაძე. კაპანი ქვაღორღიო ორად იყოფა, ესე იგი ქვას როლია კაპანაძეები. ხო. და მგელი ჭამია, მგელი ჭამია იქიდან რომ მეფის მედროშეები ყოფილან და გატვინი გაუბურღა თურმე მეფეს რომ მიბოძე აზნაურობა, მიბოძე აზნაურობა, მეფეს უთქვას რომ ქვევრში ჩააგდეთ მგელთან ერთადო რა. ხო. ჩააგდეს თურმე მგელთან და მგელი ყვირის მეორე დღეს მიშველე მეფე კაპანაძემ შემჭარავა და უბოძე სასრავ ზალათ აზნაურები ვარ. შენ მაინტერესებს რომელი კაპანაძე ხარ? ქვას როლია თუ მგელი როშე ჭამე? მგელი. მგელი. ამიტომ ეშინიათ მამაკაცებსაც ჩემი და კაპანაძე. ეშინიათ ხო? შენ კარატისტიც ხარ ხო? ერთ დროს ვიყავი. ზან მოიხდება, იცი კარატე. ტაიკვანდოზე დავდიოდი მე. აი ჩვენს კალვატორ მზია პატარკაციშვის ხო სალონი აქვს იქ და იქ ხო დავდიოდი ლიზიში, ხო ლიზიში დავდიოდი ხამსიკო მეგობრებისა და მანდ იყო ერთ-ერთი რომელიც ტაიკვანდოს ასწავლიდა ეს ბიჭი და დედა რაც მე დამტრეული მქონდა ძლები და ის მაგრამ მაგარი აი ტაიკვანდოსტი ვიყავი გენაცვალი მაგრამ ახლა აღარაფერია ახლა რა გითხარ ის გაგახ არა მშვენივრად გამოიყურები თუცა ოღონ შენმა ასაკმა მართლა აი გულწრფელად გეუბნები რომ არ დავიჯერე მგონია რომ სპეციალურად იმატებ რომ იძახონ რომ არც მალავ და არც ვიმატებ და საერთოდ თინეიჯერულ ასაკში არ ვიყავი მე ასეთი სიმპათიური, ლამაზი, სექსუალური და მომხიბვლელი, როგორც ახლა. ახლა გეტყოდი, მაგრამ მე მერიდება. შენ გაკეთებული არაფერი არ აქვს. აბსოლუტურად. მე ყველაფერი ჩემი მაქვს. შენ, ნუ, ცხვირი რო არ გაგიკეთებია, ამას ვხედავ. შენ, შენ ხარ ჩემი ბარბარა. ბარბარა ზედა. ცხვირი, თვალები, თმები, ყველაფერი. სხვათა შორის, აქედა რო წახვედი, არ ქონდა მაგ ხელამ კერდი და რა მოხდა მე? როგორ არ ქონდა, კაცო, საიდან მოიწადე? სპეციალურად გეუბნები. ბაი, აი ახლა არ მაქვს ისა მე აქ ჩემი აი ესა. ხო. მობილური, თორე გაჩვენებდი, ახლა სახში რომ ვიყავი, რაღაც ძველ ფოტოებს ვათვალიერებდი და ხო გითხარი გადაცემაზე, რაც მე და შენი ფოტო რომ ნახე და კიდე რა ფოტო ვნახე, იცი? ესე იგი შენი გადაღებული რაღაცა სექსუალურ ინტერვიუზე რომ ჩამწერე, ლიზიში მოხვედი ზუსტად, ტახტზე რომ წამოგაწვე. ტახტზე რომ წამოგაწვე. აი, ეს სურათები და მაინც მორიდებული. მორიდებული იყავი, იმიტომ რომ მინდოდა, მინდოდა რომ ესე დიდი დეკოლტე გადამეღო და რაღაცა ხელს იფარებდი ხოლმე. რატო? რატო? არ ვიცი, რაღაცა კომპლექსი. კომპლექსი. ნუ რაც ეს ქალის კდება მოსილები და ზუსტად ჩემო საყვარელო. აი, ეხლა მართალია ჩვენ არქივში მოვიძიეთ გვაკ ის სიმღერა, ის უკდავი სიმღერა. ის ნუ სახუმარო, ძალიან საყვარელი და ძალიან ბევრ ადამიანს ეხლა რაღაცა ნოსტალგიას აი ნოსტალგია ექნება ამასთან. ბავშვობას გაახსენებს. გაახსენებს ბავშვობას და ცოტა ხარისხში გვიჭირს, მაგრამ მაინც გაუშვებთ ეხლა ეთერში. და სხვათა შორის, იცით რატომ გეტყვით ერთ რამეს, Facebook-ზე წერს მაყურებელი, რომ პასიანსმა 90-იანი წლები გადაგვატანინაო. კი. Facebook-ზე ითხოვენ, რომ მერვე კლასელო გაუშვითო. აუცილებლად შეუსრულებ ამ სურვილს. ქვეყანა ისეთ მძიმე მდგომარეობაში იყო მაშინ, ცუცა. კაცი შვილი პატრონს ვერ ცნობდა. პურის რიგებში. ხო, აბა. უშუქობა ყონი. კუპონი.
პაცია კუპონები. აი ჩვენ ახლა ნორმალურები ვარ რაღაც. ასე შიმშილობას მიხსენებ კი. მაგრამ როგორ გიყვარდა ერთმანეთს? გიждებოდით? ხო გიყვარდა როგორ საოცარი დაგაწულა ერთმანეთს გადაგირია. რატო ჭამს ეს ხალხი ერთმანეთს? ოღონდ სუდი დაწეროს. ბოღმა, შური, ყველაფერი რატო კაცო? მაშინ ქშიო და წყურო და დენი არ ქონდა, წყალი არ ქონდა, არაფერი არ ქონდა, კერასინკებზე ვადუღებდით. ერთმანეთს ვეპატიჟებოდ, მოდი ჩაი, აბა პური გინდა, ეს გინდა, ის გინდა, ყველაფერი. რა დაემართა ხალხს? მე აი გაოცებული. არა, ნუ აი სასწაულები ხდება. ხო, ძალიან ცუდია რა. და არა და იცი რა იყო? პასი მაგ დროს მიდიოდა. ნუკრით ვალიშვილი გახსოვს? როგორ არ მახსოვს, ხო? მონატრებული სალამიო წერ საყვარელი. ვაიმე, გენაცვალე შენა, ძალიან დიდი მადლობა საყვარელდა. 80-ს აფხაზეთში რომ ომი დაიწყო, მაშინ პასიანს ხო ზენიჭი იყო, ჩვენ კონცერტები ქონდა და სხვათა შორის იქიდან მე მოგწერეს რომ ფრონტის წინა ხაზზე იქნებ კონცერტი ჩაატაროთ, ჩამოდითო. ჩვენ არც კი გავიფიქრეთ ის რომ სად მივდივართ, რა მოხდება, ტყვია მოხდება, არ მოხდება. დავადეთ თავი და ჩავჯექით ავტობუსში, მივდივართ და გორს ვიყავით გამცდარი, რო გვითხრეს რომ დაბრუნდით, სოხუმი დაეცაო. ის აი ესეთი ხა ვინც არის სიური ბერძენიშვილი, არ შემიძლია აი კოცნებს გიგზავნის და უყარხარ მისდება. მომისმინეთ თუცა, იცი რა არის ეს ყველაფერი? ჩვენ ვიცხოვრეთ. ვიცხოვრეთ. ვიცხოვრეთ, კი არ ვიცოცხლეთ, ვიცხოვრეთ. კი, ჩვენ მათაობა. მე მახსოვს პურის რიგში ერთი რო გავიდოდ მეორეს ჩა დავდ. ვაიმე, აქ რო რიგები გვეწერა, ნომრები. ხო, მაგრამ იცი რა არის? ჩვენ ისეთი ჯიში გვაქვს. ქართველებს ისეთი ჯიში გვაქვს, რომ სფინქსები ვართ. აი, ეხლა ვლაპარაკობთ და მაყურებელი და მსმენელი ფიქრობს, გაუშვით მერვე კლასელო, გაუშვით მერვე კლასელო. და გაუშვი, აჰა. ვიყევი ამ სიმღერის შესახებ, აი რა
როგორ შეიქმნა ეს პირველი, მაშინ გაკეთა კლიპი, აი რა იყო, კი. ახალ წელი მოდიოდა და ნუ უნდა გაკეთებულიყო რაღაც აუცილებლად მუსიკალური რა, გარდა ამ სამეთყელო გამის და მერე ძალიან პოპულარული იყო ქუთაისელი ბიჭი მღერი სამას. მერე კლასელო და თან ლუებით ლაპარაკობს რა და მამკავთქო რომ მოდი გავაკეთოთ ესო და ალეკოს უთხრა რომ შენ იქნები ეს შენი შეყვარებული იქნება ცუცა დიდი ბანტით ამით იმით და ეს მესამე სტუდიის უკან ზოოპარკთან რომ არის იქ ხო იყოს ბენზინის შესასვლელი და ეს რო ქონდა ხო და აი იქ არის ეს გადაღებული და იქ რაღაც დიდი ყუთ და ცეცხლი დაანთეს მერე დიდ ნაგვის ურნაში რომ ამერიკაში რო არისო იპონტში გავაკეთოთ რა ზანგები რო თმებიან და რაღა ბიჭები იქ ხო თმებიან და აი პირველი კლიპი ეს იყო და ავიღეთა ჩვენ ფაქტიურად ამ სიმღერის შარჟი გავაკეთეთ მაგრამ ეს იმდენად პოპულარული გახდა ნუ რო აი ქუჩაში დღემდე და მერე ჩვენ დავირქვით ანსამბლი დობის ფაქტორი, იმიტომ რომ მაგის გარდა ხო კიდე სხვა სიმღერებს დამირეკე ტელეფონო, თვალები კიდე აი ეს და რაღაც კიდე ხო იყო რაღაც. ვერ წარმოიდგე რა დღეშია ფეისბუქი, ვერ პირველი არხელები წერენ, მეორე არხელები ყველა ეს სათითაოდ ამის საკითხო შეუძლებელია ჩემოცუცა, მერე ჩამოჯექი და შენი ლამაზი ცისფერი ფალებით ყველაფერს წაიკითხავ, გაიზიარე რადიო იმედის გვერდი. კი, აუცილებლად დიდი მადლობა ყველას ამისათვის. ეხლა რეკლამის დროა, ჩვენ რეკლამაზე გავალთ და ისევ დაგიბრუნდებით ზვირფასო მსმენელო და Facebook მაყურებელო. ჩემი რეცეპტი ასეთია, ვიღებთ 200 გრამ ღიმილს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხოლოდ ნებიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე ღია ჯაჯანიძე რადიო იმედზე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. რადიო იმედზე რეკლამის დროა. 24 მარტის ჩათვლით კვირის აქცია სუფთასალში. ელსევეთ მი შამპუნი 4 ლარი და 95 თეთრი, პერსილი სარეცხი ფხვნილი 6 ლარი და 90 თეთრი, სტუდიო თმის აღებავი 3 ლარი და 50 თეთრი. ისარგებლეთ 30%-ამდე ფასაკლებით კრემის სრულ ასორტიმენტზე. ვიცხოვროთ სუფთასალში. დაგემოვნეთ ჩეხი შემზარეულის ლეოშ კუბიჩეკის მომზადებული მათი სამზრელი, უგემრიელესი ჩეხური ტრადიციული კერძები და ნამდვილი ჩეხური ლუდი. რესტორან სტარომესკაში, კანდელაკის 31. სტარომესკა, შეიგრძენი ტრადიციული ჩეხური გემო. ლეგენდარული მარტი კროკობეცე აქცია, სადაც ყველა თანასწორია. ჩაერთე ყოველკვირეულ გათამაშებაში, მოიგე 5 ტოიოტა რავ 4 და სხვა მრავალი პრიზი. კროკობეცე.com. გაერთე უსასრულოდ. Nokia 5.1 16 მეგაპიქსელიანი კამერა, ალუმინის корпуსი, Android One სისტემა და რა თქმა უნდა, Nokia-ს უცვლელი ხარისხი. შეიძინეთ Nokia 5.1 მხოლოდ 479 ლარად. მხოლოდ სავაჭრო სახლი გოლეთიანის ოფიციალური ჰოლოგრამით. თქვენი აზრით, როგორია ნამდვილი ხორცი? ყველი, ხილი და ბოსტნეული. ვიპასუხეთ. 577-00-00-19. ან მოგზავნე Facebook-ზე. როგორია ნამდვილი? ბეკო გაზაფხულის დადგომას გილოცავთ. შეიძინეთ სანის ბრენდის ტელევიზორები 349 ლარიდან ექსკლუზიურად ბეკოში და მიიღეთ ტელევიზორის საკიდის საჩუქრად. ბეკო, გაზაფხულის ოფიციალური პარტნიორი. 215-50-50. გაიცანით თქვენი თავგადასავლების ახალი მეგობარი. ქალაქის დინამიური რიტმისთვის და ქალაქგარეთ გასეირნებისთვის. თანამედროვე დიზაინის და ევროპული ტექნოლოგიების ავტომობილი. ტივოლი, გელი ცენა ავტოში. რეალური ფასი, ხარისხი და 5-წლიანი გარანტია. ტივოლი მიყვარს. სენა ავტო, სანგიონგის ექსკლუზიური დისტრიბუტორი. ლიდერი საკონდიტრო სფეროში Dolce Vita. ჩვენ ვქმნით ნებისმიერი ზომისა და დიზაინის უგემრიელეს ტორტებსა და ტკბილეულს მხოლოდ ნატურალური და ხარისხიანი ნედლეულისგან. საკონდიტრო Dolce Vita. საბურთალო: ვაჟა-ფშაველას 7, ვარკეთილი: ხომლელის 11. ტელეფონი: 2388-45-38. Dolce Vita. შენი ტკბილი ცხოვრებისთვის.
გახდი მალეოს ერთგული მომხმარებელი და დააგროვე ბონუს ქულები. ყოველი გზავნილის ტრანსპორტირების ღირებულების გადახდიდან ქულების სახით პირად ანგარიშზე დაგიბრუნდებათ გადახდილი თანხის 5%. ჩვენთან შოპინგი უკეთესია. მხოლოდ ბეთლაირზე, ჯეკპოტების სპორტში, გამოიცანის სამი მატჩის პირველი გოლის ავტორი და გახდი ყველაზე სპორტული ჯეკპოტის მფლობელი. ბეთლაირი, გაერთიშეს გემოზე. ანაკლიის ეკონომიკური განვითარების პროგრამა აცხადებს საგრანტო კონკურსს ანაკლიასა და მიმდებარე სოფლებში. საგრანტო აპლიკაციების მიღების ბოლო ვადა 2019 წლის 1 აპრილი. აპლიკანტებს შეკითხების გამოგზავნა შეუძლიათ 25 მარტამდე ელექტრონულ მისამართზე aced@zrda.gg. დაიწყე საკუთარი ბიზნესი, შეავსე განაცხადი და მიიღე დაფინანსება. 2-33-159 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო? არა, ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17:00-17:00-ზე ღია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17:17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. აბრუნდით, დაუბრუნდით ზვირფასო Facebook მაყურებელო, დაუბრუნდით რადიო მსმენელებო. ჩვენთან ცუცაკაპანაძეა, მოკლედ წარსგენ არ ჭირდება ამ ადამიანს, მოკლედ აი წამიწამს მშვენიერდება. სხვათაშორის უფრო გამშვენიერებული ხარ ვიდრე იყავი რო შემოხვედი. კი, აი ეთერმაც გამა ეთერი. ეთერის. ეხლა ანათებ ცუცა, ანათებ. ანათებ და არ გათბობ. გოძე ოტია იოსელიანის შინაბერებში რომ არის. ზეო ზამთრისაო, ეს ზეო ზამთრის არ არა იყო. ანათებთ და არათბობთ. ეხლა ეს ღამატლია, ეს გავათბო, აი ესე. მოკლედ არა, მე მათბობ, იმიტომ რომ გული გაგესეთი თბილი ჩემო კარგო. არაფრით არ შემიძლია არ ვკითხო, ცუცა შარშან ჩატარდა ქართული ბრენდის დღე ნიუ-იორკში. სადაც შენ მიყავდა და თანა კი ეს ერთად გავაკეთე, თანა პარტნიორები ვიყავით და ქალბატონი მანანა გეგიძე რომ არ ვახსენო, არაფრით არ შემიძლია. ადამიანი აი ძალიან ჭკვიანი და ძალიან შრომის მოყვარე, ეს ქართული ბრენდის დღე რო დაარსა ძალიან დაგაჯილდოვე შენ ახლა მე როგორც ახლა არა მე მგონი 3 წლის წინ თუ 2 წლის წინ დამაჯილდოეს და ძალიან ბედნიერი ვიყავი, როგორი ორგანიზებულად ტარდება ყველაფერი და მართლა გამეხარდა, როცა ეს ტრადიცია შემ დაამკვიდრეთ ამერიკაში და მე შესაძლებლობა რომ მიეცა ძალიან ბევრ ქართველს რომ დაჯილდოებულიყო და ამისთვის ძალიან მადლიერები იყვნენ ქართველი ემიგრანტები, ქალბატონი მანანასი და მომიყევი ამის შესახებ. ხო, ქალბატონმა მანანამ შემომთავაზა რომ გაგვეკეთებია ქართული ბრენდის დღე და ვინც არიან ეს დაგვეჯილდოებია პირველი ემიგრაციის პირველი თაობა. ეს სულ პირველი თაობა ეხლა რომელიც რევოლუციის დროს წავიდა, რა თქმა უნდა, ისინი სამწუხაროდ აღარ იყვნენ, მაგრამ ამ იმის შემდგომი თაობა და ვისაც აქ ქართული კომპანიები, პირველი ქართული კომპანიები, ვინც იყო, ეს არის ნიკა ჩხეიძე, თვისტომი, ხელმძღვანელი არის ქართული პირველი ქართული გაზეთი, მანუჩარ კაჭახიძე, მანუჩარ პირველი, რომელიც ახლა და ესე დაირკვა. შემდეგ იყო კიდე, ნუ პირველი ქართული ეკლესია, ასევე ქალბატონი ხათუნა იოსელიანი დააჯილდოვეს შემოქმედებაში გაწეული წვლილისათვის, იმიტომ რომ ხათუნას მართლაც დიდი წვლილი მიუძღვის ნიუ-იორკის ქართული თეატრის დაარსებაში.
უკვე 12 წელია ნიუ-იორკის ქართული თეატრი არსებობს და პირველი სპექტაკლი ეს იყო შინაბერები, რო ვითამაშეთ და მაშინ სპექტაკლის შემდეგ ჩვენ თქვით, რომ ჰოპლა, ჩვენ ცოცხლობთ, ჩვენ გადაგვარჩინა თეატრმა ნეცა ხათუნას და იქ დარჩენილი მოღვაწე ქართველები, მსახიობები ვინც იყო, რადგან ჩვენმა პროფესიამ გადაგვარჩინა დღემდე და დღემდე ესე მოდის, რომ არა ქართული თეატრი არ ვიცი მე, ალბათ ვერც გავჩერდებოდი. მე ძალიან მიყვარს ამერიკა, მადლობა ამ ქვეყანას, გადაარჩინა ჩვენი ქართველობა აქ, ემიგრაცია, მაგრამ ესე ქვია ქართული ცენტრი, ქვია ქართული კულტურის ცენტრი, ქართული კულტურის ცენტრი, და ამ ცენტრში შედის თეატრი, სამი თეატრი, საბალეტო სტუდია, სამი თეატრი, ნიუ-იორკის ქართული თეატრი, ბავშვთა თეატრი, ну ანუ თინეიჯერების მუსიკალური თეატრი და საბავშვო თეატრი, პატარები, რომელიც ხელმძღვანელი მე ვარ. ეს არის საბავშვო თეატრი, არის 3 წლიდან 11 წლის ჩათვლით და შემდეგ უკვე თინეიჯერების იწყება. ამერიკელებიც არიან ბავშვები, ხო? და ჩინელებიც ყავთ. ჩინელებიც არიან, უკრაინელებიც არიან, რუსებიც არიან. მიწუმეტეს ახლა როცა ბალეტის საბალეტო სტუდია აქვს ანი გადელიას, აი მათ მაგალითად ყველა ეროვნების ბავშვი არის, ის არის. და ქალბატონმა მანანამ მოკლედ შემომთავაზა ეს პროექტი და გავაკეთეთ, დავაჯილდოვეთ ეს ხალხი და ძალიან ბედნიერები არიან და გვინდა რომ ყოველ წელს იყოს ეს. Ну ყოველ წელს რაღაც შეიძლება 3 ან 5 ადამიანი დაჯილდოვდეს. ლალი მეტრეველი ასევე ფილადელფიიდან, რომელიც არის არაჩვეულებრივი ადამიანი, აი ესე ვიტყოდი რა, მეუფის მარჯვენა ხელია, აი საოცარი ქართველები არიან, თავიანთი უნიკალური მარანი აქვს გაკეთებული იქ და ზოგჯერ ჩამოხვალ ამერიკაში, იყო ამ ქართული ბრენდის ღირსი ამ ჯილდოს. კი, ნამდვილად და იცი რა, კარგია ამ ადამიანებისთვის, რომ შენი ქვეყნიდან ვიღაცა შენ გაფასებს შენ შრომას, აფასებს და შესაძლებელია ხა საწავიღებთ იმ ჯილდოს, რაში გამოვიყენებთ, მაგრამ ყურადღება არის, რომ შენ მარტო არ არჩენ ოჯახს და შენ შრომას აფასებს ვიღაცას. ეს არის დაფასება, ეს არის დაფასება. აი როცა სხვათაშორის ვერ წარმოიდგენ, როცა მე რამოდენიმეჯერ დავესწარი ამ ბრენდის დაჯილდოებას, არ იცი როგორი ბედნიერები არიან ესე. კი, კი, კი. და გეტყვი, ჩემ თავზე გამომცადე, დაწყებული მქონდა ახალი გადაცემა. უცბად რეიტინგული გავხდი, უცბად შემიყარა ხალხმა და უცბად მაჯილდოებენ. იმხელა სტიმული მქონდა, რომ აი ვერ წარმოიდგენ. კიდევ ერთხელ ქალბატონო მანანა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო და ნუ უკვე ბრენდის დღეს რო ახსენებ, მანანა გეგიძე ყველა მიცის და 16 წელია მithumetes ეს ბრენდის დღე არსებობს და 5 წელი მე მიმყავდა ეს გადაცემა, სანამ წავიდოდი ამ ცერემონიის დაჯილდოება მე და ზაზა ალექსიძეს მიყავდა. ხო, რა თქმა უნდა, იცი რა არის, ერთგვარი სტიმულია ყველა ადამიანის, რაღაცა ჯილდოს რო იღებენ თორე ხა. მე მაგალითად ჩვენმა ცხონებულმა ეს ჯილდო არ აგიღია, ხო? კი, როგორ არა, მე ავიღე, როგორც კი. რატო არ დაასახელე შენი თავი? სხვათშორის 2 წლის წინ დაჯილდოვდა ასევე ქართული კულტურის ცენტრიც. მეც დავჯილდოვდი როგორც საზღვარგარეთ მოღვაწე, ემიგრანტი და ასევე ის, მაგრამ იცი რა არის, რაღაცას ამბობდი შეგაწყვეტინო, ცხონებულიო. ხო, ყოფილმა ჩვენმა გააც გარდაცვლილმა პრეზიდენტმა ბატონმა ედუარდ შევარდნაძე, მე საქართველოში როცა ვიყავი, ეს იყო 95 წელში, დამაჯილდოვა ღირსების ორდენით შემოქმედებაში გაწეული წვლილისათვის. სადა გაქვს ეს ორდენი? ნიუ-იორკში გააქვს, ხო? არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იცი რა არის, ეს ახლა შეიძლება ღირსების ორდენი აქ არავინ არაფრით არ შეერთვალოს და რაღაც, მაგრამ იცი, როცა შენი ქვეყნის პრეზიდენტი შენ გაჯილდოვებს, მე ძალიან წამადგა ეს ჯილდო ამერიკაში და რაში? მე საბუთები გავიკეთე მეც და ხათუნამაც როგორც ექსტრაორდინარი, ესე იგი შენს ქვეყანაში ცნობილი და წარმატებული პიროვნება და ამერიკისთვის საჭირო ადამიანი. აი ესე გავაკეთეთ და აქ რო ივსება ანკეტა, პირველი გრაფა არის ეს: შენი ქვეყნის პირველი პირის მიერ ჯილდო.
და ვინ იყო შევარდნაძე მაშინ პრეზიდენტი და შევარდნაძეს მოუწია ჟენგვის მონქალაქი ეხლა რეკლამას ნუაკეთებ ხალხი არ წავიდეს აქედან ახე დაბრუნდით, არავით არის მოქალაქეობა, დაბრუნდით. ხო და აი ხოთოჟორის ესე და მითუმეტეს ახლა მაშინ. შენ ორმაგი მოქალაქე ხარ? კი, მე ორმაგი მოქალაქე ვარ. საქართველოს მოქალაქეობაც მაქვს და ამერიკის მოქალაქეობაც, რა თქმა უნდა. ხოთოჟორის მე ისე მომიწია, რომ პენსია იქ უნდა აიღო თუ იღებ უკვე? ჩე, რა და ჩე არა ვარ პენსიონერი. არა. ნო, საქართველოში არის 60 წელი მე მგონი. 65, არ ვიცი. 60 კაცზე 65-ია და ქალზე არ ვიცი. მე მგონი 60 არის ქალზე, მაგრამ ამერიკაში არის 67 ქალიც, კაციც არ აქვს მნიშვნელობა. დაიცადე, ეხლა შენ 60 წლის რო გახდები, რომ მოგცემენ საქართველოში? არა, არა, ვინ მომცემს? არ მოგცემენ პენსიას? საქართველოში? ხო, საქართველოში მე მგონი მომცემენ, კი, როგორ არა? მოგცემენ. მე იქ რო გახდები 68 წლის 67-ის 67-ის იქაც მომცემენ. მე იქ მომცემენ, ავიღებ ჩემპიონსა საქართველოსში. თუ გამომყევი, გამომყევი ცოლა. აი, მაგ პერიოდში გამოგყვები რა. აი, აჰა. პენსიონერი, დიდარი პენსიონერი. და რამდენი და რა მაღალი პენსია მექნება შენ არა? 1500 დოლარი მეხუმრები. იცი, 10 აი, როგორ ვიცხოვრებთ რა. სო. სო, გადაწყდა. გადაწყდა. გუშველა, შენ და მეც. აი, დილარო გათენდება და კისკიზი. კისკი. მე რომ შევეკითხები ერთმანეთს, რატო ჩვენ და რატო დავქორწინდით ხოლმე? თუ და გაგახსენებ. პენსია ჰქონდაო. ხო. მოკლედ რეკლამაზე ჩვენ გავიდეთ. გავიდეთ. მიდი გამოაცხადე, მიდი გამოაცხადე. რეკლამა ჩვენს რადიოში ძვირფასო მეგობრებო, რაც შეიძლება ბევრი რეკლამა და ბევრი ფული რადიო იმეც. მობძადით იმხიარულეთ და უსმინეთ ამ რადიოს და დახარჯეთ რაც შეიძლება ბევრი. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღინლს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხოლოდ მე ვიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე გია ჯაჯანიძე რადიო იმეცე. გადაცემა 17-17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ოფთალმიჯი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. რეკლამა რადიო იმეცე. 24 მარტის ჩათვლით კვირის აქცია სუფთასალში. ელსევეთ მე შამპუნი 4 ლარი და 95 თეთრი, პერსილი სარეცხი ფხვნილი 6 ლარი და 90 თეთრი, სტუდიოთ მისაღებავი 3 ლარი და 50 თეთრი. ისარგებლეთ 30%-ამდე ფასეკლებით კრემის სრულ ასორტიმენტზე. ვიცხოვროთ სუფთასალში. რას ვაკეთებთ, როცა ყელი გტკივა? პირველი, ვებძვით ტკივილს. მეორე, ინფექციის განვითარებას. მესამე, ბრძოლა ბაქტერიებთან, ვირუსებთან და სოკოსთან. ამ სამამოცანას მერტ ტაბლეტ დორიტრიცინს ვანდობ. დორიტრიცინი, კურნალობის გერმანული ხარისხი. დორიტრიცინი, რიკას მკურნალობ ხელს. დორიტრიცინი, ბავშვებისთვის და მოზარდებისთვის. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. ხოლოდ ლიდერბეთზე აირჩიე სპორტის სასურველი აქცია 3-1 1+1 3+1 ან ჯეკპოტის მოგების შესაძლებლობა. დადებსონი ლიდერბეთზე სპორტის ნებისმიერ სახეობაში და გახადე მოგება შენზე მოგებული. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. კატარაქტის ოპერაციიდან სულ რამდენიმე საათში მაქსიმალური მხედველობა როგორც შორ, ისე ახლო და საშუალო მანძილზე. ამას უზრუნველყოფს კატარაქტის ქირურგია ფემტოწამობრივი ლაზერით და კომპანია ცაისის დალკონის ტრიფოკალური ბროლი. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-23-33. ნევროზალი მოგიხსნით ამ პრობლემებს: უხასიათობა, შფოთვა, ნევროზი, მოუსვენებლობა, გაღიზიანება, ძილის მოშლა, ემოციური დაძაბულობა და სტრესისგან გამოწვეული სხვა ნებისმიერი მდგომარეობა. ნევროზალი მოგიხსნით სტრესთან დაკავშირებულ პრობლემებს და დაგიბრუნებს ცხოვრების ხალის. ნევროზალი დამზადებულია საფრანგეთში. გამოყენების წინ გაიცანის ინსტრუქციას გვერდით მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ექიმს. მეგა ლიდერბორდი ბეთლაიმზე. პირველი ადგილი გარანტირებული 100,000 ლარი. 4 მარტიდან. თამაშობთ ბეთლაიმზე. ბეთლაიმი. გაერთიანდეთ შეგემოზე.
ჭირდებათ ბინაზე მაღალი კვალიფიკაციის ექთვის მომსახურება, ჭრილობების, ნაწოლების დამუშავება, კათეტერის მოვლა, ინექცია და ჰიგიენის მოწესრიგება. მაშინ კარიტასის შინმოვლის გუნდი თქვენს სამსახურშია. დაგვიკავშირდით 2-94-98-92, 2-94-76-65. ან მოგრძანდით არჩილ ქურდიანის ქუჩა 3. სოციალური დაუცველებისთვის მომსახურება უფასოა. ჯანმრთელი გულის აქცია PSP-ში. ესტუმრეთ PSP-ს და მიიღეთ ყველაზე დიდი ფასდაკლება კარდიოლოგიურ და წნევის მარეგულირებელ მედიკამენტებზე. PSP, ჩემი ოჯახის აფთიაქი. უპრეცედენტო პირობები ფასის ბანკისგან. იპოთეკური სასხილარში მხოლოდ 9.25%-დან, ეფექტური 10.54%-დან, ვადა 15 წლამდე. ისარგებლეთ საშეკავათო პერიოდით და დაიწყეთ სესხის გადახდა 3 თვის შემდეგ. ბაზის ბანკი, სასარგებლო ბანკი. ახალი სპორტი კროკობეთისგან. სწრაფი, თანამედროვე, მომხმარებელზე მორგებული gambling სივრცე შენი კომფორტისთვის. Krokobets.com. გაერთეულ სასურველ. 2-33-159. რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. არასრული საათის სპონსორია TTSEPTI. ბედნიერი ვარ, ამ ფრაზას ხშირად ვიმეორებ. ზოგს არ ჯერა, როგორ შეიძლება სულ ბედნიერი იყო. არა, ბედნიერი ვარ და მინდა თქვენც ჩემთან ერთად იყოთ ბედნიერი. ყოველ პარასკევს 17:00-17:30 ღია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17:17-ის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. იმიჯი იქმნება მხოლოდ ახალი ტექნოლოგიებით. დავბრუნდით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დავბრუნდით Facebook მაყურებელო. ცუცა, როგორ მოგწონს ბორჯომი? ბორჯომი თუ იყიდება ამერიკაში? უმე, რა თქმა უნდა. გემოს განსხვავება აქვს? Потому что I am Borjos махла განსხვავებული გემო აქვს. იმიტომ რომ მე მგონი რაღაც ჩვენთან მე მგონი ის არის რაღაცა ფალსიფიცირებული შემოდის როგორც. ვინ არ თქვა აღარ ვილაპარაკოთ ბორჯომზე? ბორჯომზე. ქართული ყველაფერი შემოდის ჩვენთან. ყველაფერი შემოდის. მე უნდა მოგიყვე ახლა მე რო შევედი ამ ეს არის 98 წელი ბათვალიერებ რაღაცას და უცბად ინგლისური ასოები წავიკითხე ჯონ ჯოლი. ხო, ჯონ ჯოლი? ვიდექი კილით ხელში და ვტიროდი, მაგრამ რა ვტიროდი? რა გატირებდა? ჯონ ჯოლი ნახე ამერიკაში და ცხარე ცრემლით ვტიროდი. მაგრამ მოდი, ერთი რაღაცა უნდა გითხრათ ახლა. ძალიან პოპულარულია სათაშორის ჯონ ჯოლი ხახვით და ზეთით. დამაცადე გითხრა ეხლა საყვედური ეხლა ეს მე მარტო ესეთი კისკისაკი არა ვარ. აჰა. ჩამოდიან სტუმრად ემიგრანტებთან ქართველები. აჰა, ხო. ჩამოდიან. უშლით სუფრას. უშლით ქართულ სუფრას. ხო, აბა. მობესრებული მაქვს მე აქ ბადრიჯანი, ლობიო, ჭადი, ყველი, ყველაფერი ისევ ისევ. აბა რა გინდათ? ამერიკელებს აქვთ ბურგერები, ყვილაგეუბნები, ამას მე იმიტომ რომ ამხელა ბურგერები და სტეიკები. მე ვარ ვეგეტარიანელი, გეახლებით გრეჩი ხას. მაგრამ ციციბურას, ნუ ეს როგორ ეს გამჯდარი გამჯდარი არსებობს. ხო და იცი რამდენი ვინმე ამბობს ხოლმე რომ აღარ მინდა ეს ბადრიჯანი და ფხალი უკაცო აღარ მინდა მომბეზა. ხო და აბა ყველაზე ამერიკელების საჭმელი არის ბურგერები, ჰამბურგერები და არის კიდე სტეიკი. მე რო ჩამოვალ შენი გაკეთებული ლობიო უნდა ვჭამო ამერიკაში. ამოლესილი. ამოლესილი პეციო. ხო და შენ ქოთაში ამოლესილი ლობიო არ გიყვარს, იმიტომ რომ ის არის რა ქვია, ქართულია ეგ და აღარ გიდა ეხლა. მე შენ ვეგეტარიანი ვერ წაგიყვან ესე იგი ის სახლში, ასე რომ ვთქვათ. შენ ეხლა სხვათაშორის ერთ რამეს გეტყვი. ჩვენ რო დავქორწინდებით, შენთან უნდა ვიცხოვროთ თუ ჩემთან? ორივესთან. ორივესთან. ხანიკ და ხანიკ. კარგი, მე ბუხარი მაქვს. ვაიმე, მე ბუხარი არა. არა, მე მაქვს სამსართულიანი სახლი. მე ერთოთახიანი. А
ამიტომ ყველაზე მეტ დროს შენთან გავატარე. ბახში. ბახში. და სამსართულიანი ხო გაგდა ვირბინოთ ზემოთ ქვემოთ და მე ზემოთ ერთმანეთი. მომიზი, ვაიმე კუკუ დაბალობა და იმედა მომიზი. შენთან სახში შევათ თუ არა? შეხვდა უნდა დაწვედა ჩვენ. სუძა მომიზი და გითხრა. ეგ არ არა გეტყვი ახლა ნახე გეტყვი ერთ რამეს ზამთარში ვიყოთ შენთან ხო ჩემთან იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს ზამთარში სამსართულიანის გათბობა შეშაის დანთება და ასე შემდეგ და როგორც კი გამოზაფხულდება ა როგორი თოხი და ბარი მაგ უნდა და მათოხნინო და მაბარინო არა საიკუზები ზაფხული და საწაკუზო ბოსტაში არ მიაღო არაფერი ბოსტაში ბოსტაში იქნები წაკუზული მომისმინე და სხვათა შორის ძალიან ბევრი წერს რომ შენ ეხმარები ემიგრანტ ქართველებს ჩასულებს სრულიად უცხო ადამიანებსო მადლობას გეუბნებიან აქ სახელდაგვარც არ წავიკითხავ ვინ არის და კეთილი რო ხარ უკვე ვიცით ლამაზი რო ხარ ვიცით სექსუალური რო ხარ ვიცით აჰა ცოლად რომ მომყვები ვიცით ისე რამდენი ცოლი მოკავს ამის წინ ვუყურე შენ გადაცემაზე მანანა მანანაც მოყვებოდა მანანა ჩემი თოდაძე შეფარებულია ჩემი და უყურე და ეხლა მანანა არ გვიც არ გაგვიბრაზდება ცოტა ხანს დამითმობ შენს დას კარგი მეტყვი რა მაინტერესებს იცი ა საერთოდ აი ადამიანები ა რატომ ბოროტდებიან? აი ხო არის რომ აი ერთად ხართ, ერთად მუშაობთ, ერთად აკეთებთ საქმებს. აი რა მიზეზია ის რაც აბოროტებს ადამიანს? მე არ ვიცი, ვერ გიტყვი, სულ მაგის პასუხს ვეძებ მეც დღემდე და ვერ მიპოვია რა. ეთქობა, ეს ალბათ ის ადამიანები არიან ვინც ვერ მიაღწია ცხოვრებაში რაღაცას და რატომღაც მე გონია რომ შენს გვერდით რომ არის ფიქრობს რომ აი არ დაიჩაგროს, არ დაჩაგრო შენ და ამ დროს მე წარმოუდგენლად მიმაჩნი ესეთი რაღაცა რა. ალბათ ამიტომ არ ვიცი, აი ეს მიკვი სხვათაშორის ეს რატომ უნდა გაგაბოროტონ? ეხა ამერიკაში რატომ უნდა გაბოროტეს ადამიანი? არ ვიცი, მაგრამ ფული ზოგს ფული აგიჟებს მაგალითად. აგიჟებს. როგორ მინდა გავგიჟდე ცოტა ხანს? მართლა? ბევრი ფული მინდა რომ გავგიჟდე. აი მაინტერესებს. სიგი ფული კი არ მაინტერესებს. გაგიჟება მაინც. გაგიჟება მაინც. ისე შეგვიძლია გავგიჟდე საერთოდ არ. მე მაგას ამდენი წელი ამერიკაში ვარ. ხალხი მაგ შეიძლება მილიონები შევდება. მე ვერ ვიშოვე ეს ფული. აი ესე იფლანგება ეს ფული და სად მიდის ვერ უგებულობ. რამდენი რა მაინტერესებს? სად მიდის და მიდის? ამერიკაში ძვირია ცხოვრება. ძალიან ძვირია, ხო, რა თქმა უნდა, ძალიან ძვირია გადასახადები და არ არის ადვილი აიწყო ცხოვრება. საქართველოს და ძალიან ადვილად ჩანს ცხოვრება იქ და რატომღაც გონია რამ აი რამდენჯერ უთქვას ჩემთვის მირეკავენ უცნობები. აი ციქნე მოწევა გამიკეთო, იქნებ ჩამოვიდე მაგ. აი რას მისჩევ ჩამოვიდე ზოგი ამას მეუბნება, რომ ვეუბნები რომ იცი რა არის საყვარელო, ჩემი გამოცდილებიდან გეუბნები. არ ჩამოხვიდე. თუ შენ ხელფასი რაღაცა მაინც გაქვს, არ ჩამოხვიდე, იმიტომ რომ ნოლიდან უნდა დაიწყო ცხოვრება. არის ბინის გადასახადები ისე ჩქარა მოდის და ისე აიწია კატასტროფულმა ფასებმა. სხვათაშორის ძალიან ძნელია. აქ თუ შენ რაღაცას წარმოადგენ, იქ ხარ ნოლი. არავინ არ ახარ, არავის არ აინტერესებს შენი სწავლა, თუ არა გაქვს საბუთები, თუ არ იცი ენა, უნდა ისწავლო იქაური ლაისენსი, უნდა აიღო ყველაფერი ისა და მერე იწყებ ნოლიდან. ამასობაში რამხელა დრო გადის და უკვე ამის ენერგიაც აღარ აქვს და გამართლებაც უნდა. განძნელია, არ არის ასე ადვილი არა, აიწყო ცხოვრება. ერთი რამე მინდა გითხრა, ჩემი მეგობარი ადრე ჩემი მეგობარს წერდი ხოლმე რომ გამომიგზავნე ეს და მერე ჩაბედი სტუმრად 6 თვის შემდეგ. როვნახე როგორ შრომობენ, როგორ იტანჯებიან, აღარაფერი აღარ მომინდა. ძალიან ადვილია აქედან დაინახო და გული მიკვდება ემიგრანტებს, აი რო აგზავნიან ფულს
და აქ როგორ ხარჯავენ ოჯახის წევრები, აი არ ვიცი, აი გული მეწურება. თუცა რა მაგის პასუხია და რამდენი წლის იყავი პირველად რომ მოხვდი პირველ არხზე ტელევიზიაში? 26-ის. მეტა მე რამდენი წლის ვიყავი? არასოდეს არ მინახი ხარ ჩოლუკის გარეშე. ხო, მე სულ ეს ვარცხნილობა მაქვს. არ ვიცი. რაღაცა წარმოუდგენლად მეჩვენება სხვა ვარცხნილობა. შეგიძლია ახლა Facebook მაყურებლისთვის აი ესე გაიკეთო? კი, კი, როგორ არა. აა, თუ გაიპრანჯე, ჩოლკა გადაიწია მარტო. კარგი, ჩოლკას გადავიწევ. აჰა. თუცა რა ლამაზი ხარ. თვალები. რა ლამაზი ხარ? რატო მალავ ესეთ შუბლს? რა ვიცი, აბოს ესეთი ვარცხნილობა მაქვს და ვერ წარმომიდგენია სხვანაირი ვარცხნილობა. არ და სხვათა შორის აი აა ცუცა მე ვიყავი პირველი მამაკაცი შენ ცხოვრებაში რომელმაც ჩოლკა გადაგიწი. ჩოლკა გადაგიწია. ძები არ გავხილო. ხო, არა, მართლა გიხდება და რატო სულ ერთი იგივე ისა ვარცხნილობა რატო გაგ? იცი რა, მე ესე მგონია რატომ? კომფორტული. კომფორტულად გრძნობ თავს და თან რატომაც მგონია რომ ასაკსაც აგდებს რა და გადაწეული ჩოკა ასაკს მატებს. მართლა ეს გონია. ბოტოქსი არა გაქვს ხო? ბანი, არა, არა, ბოტოქსი და ესეთი რაღაცები მე არა. ეს წარმომიდგენია. ხო, აი დედაჩემი მართალია ძალიან ახალგაზრდა გარდაიცვალა და მამაჩემიც, მაგრამ ძალიან ისეთი კარგი სახის კანი ჰქონდათ. კი, ესე გენს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სხვათა შორის და მე რეიცი რა არის? მე არ ვეწევი. არ ვსვავ. არ დავდივარ კაცებში. და იმიტომაც ახალგაზრდა ვარ ჩემო ძმა. ხდები ამოფის. ფაცო ერთი რამე მინდა რომ გითხრა. რატო არასოდეს არ დაიხა ჭორი არავისე? ან ძალიან ჩუმად აკეთებდი. ვერავინ ვერ დაგიჭირა ფაქტზე. ვერავინ ვერ დაგიჭირა ფაქტზე. აი, ამაშია საქმე. რა, აი, ჭორი მაინც დარხეულიყო, ტყუილა, ცოტათი. რატო აი გა? დადის მაგასთან. დადის მაგასთან. რატო? ვე არ ვიცი. იმიტომ რომ ვერავის ვერ წარმოუდგენია. სულ ყოველას გონი ვარ თინეიჯერი მერვე კლასელო და ყველა მამაკაცი მიყურებს როგორც მეგობარი და როგორც ქალი. არავინ არ როგორც ქალს არავინ არ აღმიქვავს. ამ დროს ძალიან საინტერესო ქალი ხარ. ძალიან. მეც ვამბობ რომ ძალიან. აგე მეც გინდასტურე. იმდენი გეფერე ჩემო, თუცა მე მგონი მე და შენ პენსიაში ერთად გავა. პენსია, პენსიონერის ასაკში ხელი ხელ ჩაკიდებული ვივლით დუნიაზე. ქონება, სამკაულები მზითვი გააქვს. აი მე ფანტასტიკური სამკაულები მაქვს. ვერაქედან და მე სერიოზული სამკაული მაქვს. აი მე ძუცა შენ გაცვალ მხოლოდ ბრენდს მაგის გარეშე წარმოდგენელია. შენ გაიხარე ძუცა და შენ გამრავლდი. ხო დამაცებინა მე და შენ ქორწინებას. ესე იგი, ეხლა რამდენი ხნით იყავი ჩამოსული? ეხლა ვიყავი ზუსტად 4 დღე, მე 5 დღეს მივფრინა. აი ამაღა მივფრინა. არ გიჭირს ფრენა? ფრენა, აი უცფათრო ჩამოდიხარ, სანამ დაიძინებ, გაიღვიძებ. იცი, აქ აზე მოსვას ვერ ვასწრებ ეხლა, რომ ჩავდივარ უკვე იქ დამეწება ალბათ ეს აკლიმატიზაციის პერიოდი რა, ისე ამ. არა, ძალიან მიყვარს ფრენა, ძალიან მიყვარს მოგზაურობა. ყოველ წელს წელიწადში ორჯერ დავდივარ იმ ქვეყნებში, სადაც არავარ ნაყოფ, მაგრამ არის ზოგიერთ ქვეყნები, სადაც უკვე ძალიან ბევრჯერ წავედი, წამოვედი. წელს ეხლა ჩვენი ბავშვები მიდიან გასტროლებზე იტალიაში. ხო, მიდიხარ იტალიაში? კი, აუცილებლად, აუცილებლად ბავშვებთან ერთად მიდივარ გასტროლებზე, მიყვარს ჩვენი, ზუსტად აი შენი ნათლული მოდის იქ და შენი ფრანჩესკა. ფრანჩესკა და თამრიკო. და ისე მოიკითხე. ხო, ჩამოვიდოდი იტალიაში, 12 ივლისს მივდივართ. შეიძლება ჩამოვიდე. მომიკითხე დიდი სიყვარულით, აი ძალიან ძალიან მიყვარს, ძალიან. ფიმა, ჩემი ფიმა, ჩემი სიძე. გაგიმარჯოს ესეც ის.
ო, ნელ-ნელა ისწავლა ქართული, ისწავლა ქართული. მოკლედ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, Facebook მაყურებლებო, თქვენ იყავით ჯამრთელები, ბედნიერები, როგორ ვიხალისეთ? აი ეს ორი ადამიანი გულღია, გულმცინარე, თვალმცინარე, სულმცინარე, შელამაზებისა და საკაზმების გარეშე. იყავით, იყავით გულღიები. იყო ჩვენ ცხოვრებაში რომ არ ქონდა თავდაბლები. არ ქონდა, მაშინაც ხო ესე იყავი? კი, კი, ნამდვილად. მე მგონი ადამიანი რომელიც არის კარგ ხასიათზე, ნელ-ნელა ფული ვით არის ეს კარგი ხასიათი. დღეს ხვალ, დღეს ხვალ, დღეს ხვალ, ყოველ დილით ვიძახიდი გიჟივით. ბედნიერი ვარ, ბედნიერი ვარ, სადამ არ გავხდი ბედნიერი. და ბედნიერებას გისურვებ ჩემო რადიო მსმენელო, ჩემო Facebook მაყურებელო, გემშვიდობები, თუცა გემშვიდობები. გემშვიდობები, კარგად მენახე. მოდი ჩაგეხუტო ჩემო საყვარელო. ძალიან დიდი მადლობა ჩვენო რადიო მსმენელებო, ჩვენო Facebook მეგობრებო, მაყურებელო. უღრმესი მადლობა ამ სითბოსთვის, სიყვარულისთვის, რომელიც თქვენ აი რაღაცა 1 საათი ვიყავით, მე მგონი ეთერში ჩვენ და მეტი და უღრმესი მადლობა რადიო იმედს, რომ აი ესე გამიხალისა დღეს ესა ულამაზესი დღე და მივდივარ ძალიან ბედნიერი და ამაყი, რომ ვიყავით თქვენთან ერთად თქვენი სტუმარი და მოგეფერეთ აქ ქართველებს საქართველოს და ემიგრანტებს ყოველთვის ვეფერებთ. და ერთი რამე მინდა გითხრა, დღეს არის პარასკევი, ეს არის გადაცემა 17:17, წამყვანი გია ჯაჯანიძე და მე მაქვს ესეთი ტრადიცია, რომ გადაცემის დამთავრება, ანუ გემშვიდობებით ძვირფასო რადიო მსმენელებო და სტუმართან ერთად უნდა გადავიკისკისოთ. ეხლა მე დავემშვიდობები და გადავიკისკისოთ. გადავიკისკისოთ და აი ამ სიცილში ნელ-ნელა გავლიოთ ჩვენი ცხოვრება და ნელ-ნელა გავალთ ეთერიდან. მოკლედ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენი სტუმარი გახლდათ ცუცა კაპანაძე. ლუიცინი ძინასარ. ცუცა კაპანაძე, უნიჭიერესი არტისტი და მე ის მპირდება, როცა ჩამოვა ხოლმე, ყოველთვის იქნება ჩემი სტუმარი. მე ის დამწერეცო. ცუცა ნუ მიშლიეთერს. პატარა წერეცო კი არა და გაჩერდი გოგო. და გემშვიდობები მომავალ შეხვედრამდე. ჩემი რეცეპტი ასეთია: ვიღებთ 200 გრამ ღიმილს, 100 გრამ ბედნიერებას, გემოვნებით ვამატებთ იმ ინგრედიენტს, რომელიც მხალად ნებიცი. ყოველ პარასკევს 17 საათსა და 17 წუთზე გია ჯაჯანიძე, რადიო იმედზე. გადაცემა 17:17.